მსგავს მოიკლავს თეთრი კეთი ამახად თეთრი რაში არ დაიდგავს ლუნაგირს ეს ფიალა უბარს უყავს ამადას მიართვით მიართვით გამძიმე და სუბუქი ტვირთია Kids me twice I can me. Hey, ყველა თავის პოზიციაზეო, ბლია. Mix უყარდა ისე ვის უყარდეს. ეს ფიალა თუ გვაქვს ამადა ლამდე. ეს იდეა მაქვს ერთი 7 წელი ალბათ და სუმინდოდა რომ რაღაცაში განვიხორციელებინა და ჩემი მეგობრები არიან პორნო პოეზიის წევრები და კარგი შანსი იყო რომ განვიხორციელებინა ყველაფერი ერთად. პირველი გამოცდილება არის ჩემი და აზი არ ვარ რა გამო. მაგრამ იმედია კარგად დამთავრდება. ეს არის ამ სიმღერაზე კლიპის გადაღების მეოთხე მცდელობა რა. ეს ისო დაიმაზოს ყველა ვიპოვი ყველა სადაც ამ ეს MP3 არსებობს და წავშები. რაღაც მოგავაიასო რა, ხო ხო შევსახე რომ მივისწროთი მე და დროს მოგწი. მაგრამ როგორ პარსავს პედი ტაას და როგორ რა ვიცი. კეჩაპი ბრადერს და არა, მაგრამ ჩვენ გები არ ვარ. არც ისე ხო ჩვენ წაშავე. მოასალი ხილი შეგრაიება კარები. ოდენ სიმბოლურიც არ უნდა იყოს, ვიღებს აი ამ დანადგარით, რომელსაც დავაკუთ სიმბოლურის მანქანა. ვიღებ ერთ-ერთი საუკეთესო კამერით, რომელიც ეკუთვნის მეტრო სტუდიას და აგრეთვე პავილიონის მეტრო სტუდიის არის რეჟისორი და ამ საქმის ფუძემდებელი არის გიორგი გოგიაშვილი, რომლის სარეჟისორო დებიუტია ეს. რამდენი ხნის წინ მთხოვეს იმის, რა ქვია, ამათი სიმბოლოს შემუშავება, რა წერო უნდა დამეხატა და რაში გადავალდე ერთი ორი წელი ხო და ვიფიქრე რომ ამითი ცოტა გამოვისყიდი რა ჩემ დანაშაულს პორნო პოეზიის წინაშე. ახლა ამაზე უკანა ეხა შენჯერი. ნახოთ როგორ გამოვიდა.